Prabhupada, Thavi Meore, Asa Guivdeboda Tesli, Natsili Mesame. Chuen sazogadoebas davarkmevt iskons, Krishnas tsnobierebis saertashoriso sazogadoeba. Moigona ra sazogadoebis abreviatura, faktevidan tasvamim gaitsina. Man jer kidev gazapkhulze, Bauerze tskhovrebis dros daitsqo mzadeba sazogadoebis iuridiuli registratsiisatvis. Magram jer kidev ofitsialur gaformebamde ukve laparakobda Krishnas tsnobierebis saertashoriso sazogadoebaze da ase moixseniebda mis indoetshi gagzavnil tserilebsa da Village Voices-tvis mitsemul interviuši. Ertma akhalma megobarma ki shestavaza iseti misi azrit dasavletelebisatvis upro misaghebis sakhelzodeba ghmertis tsnobierebis saertashoriso sazogadoeba. Magram ghmerti bundovanis neba iqo mashin rotsa Krishna ზუსტი და მეცნიერული გახლდათ. ღმერთის ცნობიერება სულიერი თვალსაზრისით უფრო სუსტად ჟღერდა, ნაკლებად უსვამდა ხას პიროვნებას. დადასავლეთელებმა არიციან, რომ კრიშნა ღმერთია. კრიშნას ცნობიერების საერთაშორისო საზოგადოება გააგებინებს მათ ამის შესახებ ყოველ ქალაქსა და სოფელში, მისი განდიდების დროს. კრიშნას ცნობიერება თავად ბაქტივედანტა სვამის მიერ გადმოთარგმნილი ფრაზა იყო პადიავალიდან, რომელიც შრილა რუპა გოსვამი მე-16 საუკუნეში დაწერა. კრიშნა ფაქტი რასა ფავიდა. კრიშნასადმი ერთგული მსახურების ნექტარით ნეტარება. საზოგადოების მიზნები, რაც ჩამოყალიბებულია ისკონის რეგისტრაციის მოწმობაში, ნათლად ხსნიდა ფაქტივედანტა სვამის მიზნებს. მასში მოცემული იყო 7 მუხლი, როგორც მის მიერ ჩანისში, ინდოეთში 1954 წელს ჩამოყალიბებულ ერთგულთა ლიგის პროგრამაში. მაშინდელი მცდელობა წარუმატებლად დამთავრდა, თუმცა მისი მიზნები არ შეცვლილა. კრიშნას ცნობიერების საერთაშორისო საზოგადოების 7 მიმართულება. პირველი. სისტემატიურად გავრცელდეს სულიერი ცოდნა ფართო საზოგადოებაში და ასწავლონ ხალხს სულიერი პრაქტიკის მეთოდები, რათა აღდგეს დარღვეული წონასწორობა საზოგადოებრივ ფასეულობათა სისტემაში. უზრუნველყოფილ იქნას ყველა ხალხის ჭეშმარიტი ერთიანობა და დამყარდეს მშვიდობა მთელ მსოფლიოში. მეორე. კრიშნას ცნობიერების ფილოსოფიის იმგვარად ქადაგება, როგორც ეს ფაგავად გიტასა და შრიმად ფაგავადამშია გადმოცემული. მესამე. საზოგადოების წევრების გაერთიანება და მათი დაახლოება კრიშნასთან, თავდაპირველ პიროვნებასთან, და ამ გზით წევრებისა და ფართო მასების ცნობიერებაში ჩანერგვა, იდეისა, ყოველი სული ღმერთის, კრიშნას განუყოფელი ნაწილია. და ამ გზით წევრებისა და ფართო მასების ცნობიერებაში ჩანერგვა იდეისა, ყოველი სული ღმერთის, კრიშნას განუყოფელი ნაწილია. მეოთხე. უფალი შრი ჩაიტანია მაჰაპრაბუს მოძღვრების თანახმად, სანკირტანა მოძრაობის, ღმერთის წმინდა სახელის ერთობლივი გალობის სწავლება და მისთვის ხელის შეწყობა. მეხუთე. კრიშნას, უზენაესი პიროვნებისადმი მიძღვნილ ტრანსცენდენტურ გართობათა წმინდა ადგილას ქალაქის აგება, საზოგადოების წევრებისა და ფართო მასებისათვის. მეექვსე. საზოგადოების წევრების ერთ ოჯახად გაერთიანება, მათთვის უფრო მარტივი და ბუნებრივი ცხოვრების სწავლების მიზნით. და მეშვიდე. ზემოხსენებული მიზნების მისაღწევად პერიოდული გამოცემების, ჟურნალების, წიგნებისა და სხვა ნაწარმოებების გამოცემა და გავრცელება. მიუხედავად იმისა, თუ რას ფიქრობდნენ საზოგადოების მიზნებზე ისკონის წევრები, ფაქტივედანტა სვამის ისინი ხელშესახებ რეალობად ესახებოდა. როგორც შენიშნა მისტერ რუბენმა, მეტროს მემანქანემ, რომელმაც ფაქტივედანტა სვამი მანჰეტენის პარკში სკამზე გაიცნო 1965 წელს, გეგონებოდათ დარწმუნებული იყო, რომ ერთგულებით სავსე ტაძრები ექნებოდა. ტაძრები და წიგნები უკვე გვაქვს, ამბობდა იგი. ისინი უკვე არსებობენ და მხოლოდ დრო გვაშორებს მათგან. ცხადია ვერც ერთ მის პირველ მიმდევარს, რომელმაც ხელი მოაწერა ისკონის რეგისტრაციის მოწმობას, ვერ წარმოედგინა როგორ განხორციელდებოდა სვამის ოცნება. და მაინც, ეს 7 პუნქტი არ იყო უბრალოდ ნიუ-იორკის შტატის ხელისუფლების რამდენიმე მოხელის დასარწმუნებლად მოფიქრებული რელიგიური რიტორიკა. ფაქტევედანტა სვამის მართლაც ჰქონდა განზრახული დადგენილების ყოველი მოხელის განხორციელება. სვამის იქყოფნისას მისი ლექციებისა და კირტანების გამო, ყველა უკვე ტაძარს უწოდებდა მაღაზიას. მიუხედავად ამისა, იგი ახლაც ცარიელი, მოუვალი სავაჭრო შენობა იყო. იქაურობის გალამაზების იდეა მოტის ქუჩის ახალგაზრდებს გაუჩნდათ. ჰოვარდმა, კეიტმა და უოლიმ
გადაწყვიტა სვამისთვის სიურპრიზი დაეხვედრებინათ, როცა იგი საღამოს კირტანზე ჩამოვიდოდა. ვოლიმ თავისი ბინიდან ფარდები ჩამოხსნა და ავტომატურ სამრეცხაოში წაიღო, სადაც მათი ჭუჭყისგან წყალი გაშავდა. შემდეგ კი მეწამულის ფრად შეღება. ოთახი მოტის ქუჩაზე მორთეს პლაკატებით, ნახატებითა და დიდი დეკორატიული აბრეშუმის ფარდებით, რომლებიც ჰოვარდმა და კეიტმა ინდოეთიდან ჩამოიტანეს. ახალგაზრდებმა მოაგროვეს მთელი თავიანთი ნახატები, გობელენები, საკმეველები, აგრეთვე სხვა საჭირო ნივთები და მეწამულისფერ ფარდებთან ერთად მაღაზიაში გადაიტანეს და ტაძრის მორთვას შეუდგნენ. მათ ფიცარნაგი შეკრეს და სვამის ამაღლებული დასაჯდომი გაუკეთეს, რომელსაც ძველი ხავერდის ქსოვილი გადააკრეს. დასაჯდომის უკან, ეზოში გამავალ ორ ფანჯარას შორის, უკანა კედელზე მეწამული ფარდები ჩამოაფარეს, გვერდებზე კი ნარინჯისფერი. სვამის სავარძლის ზუსტად თავზე მიამაგრეს ნარინჯისფერ მრგვალ ტილოზე ზეთის საღებავებით შესრულებული სურათი, ოვალური ჩარჩოთი, რაზედაც გამოსახული იყვნენ რათა და კრიშნა. ამ ორიგინალური ნახატის ავტორი იყო ჯეიმს გრინი. ჯეიმსმა იგი ფაქტივედან და სვამის დავალებით დახატა. მან ავტორს ნიმუშად მისცა შრიმად ფაგავატამის გარეკანი, საკმაოდ უხეში ინდური ნახატით. რათასა და კრიშნას ფიგურები ერთგვარად სქემატურად იყო წარმოდგენილი, მაგრამ ლოუერ ისტ საიდის კრიტიკოსები, რომლებიც მაღაზიის ხშირი სტუმრები გახდნენ, ნამუშევარს გამორჩეულ მიღწევად თვლიდნენ. კეიცა და ჰოვარდს ეჭვიეპარებოდათ სვამი მოიწონებდა თუ არა ინდოეთიდან ჩამოტალი ნახატებსა და რეპროდუქციებს, ამიტომ ისინი ტაძრის ქუჩის მხარეს გამოკიდეს, სვამის სავარძლიდან მოშორებით. ინდოეთში ერთ-ერთ კარგად ცნობილ რეპროდუქციაზე გამოხატული იყო ჰანუმანი, რომელიც საში მიფრინავს და მთამი აქვს უფალ რამაჩანდრასთან. ახალგაზრდებს წარმოდგენა არ ჰქონდათ, ვინ იყო ჰანუმანი. ზედატუჩის ფორმის გამო თითქოს და კატას ამსგავსებდნენ. იქ იყო ექვსხელიანი მამაკაცის სურათი, რომელსაც ორ მწვანე ხელში მშველდი და ისარი ეჭირა. მეორე, მოლურჯო წყვილ ხელში, ფლეიტა, ხოლო მესამე ოქროსფერ წყვილში, ჯოხი და თასი. შუადღის მიწურულს ყველაფერი მზად იყო. დასაჯდომ ადგილს ქსოვილი გადააფარეს, დაკიდეს ფარდები, მიამაგრეს დეკორატიული აბრეშუმის პანოები, დაკიდეს სურათები და რეპროდუქციები. ახლა ყვავილებითა და შანდლებით ამშვენებდნენ შემაღლებულ ადგილს. ვიღაცამ სვამის დასაჯდომად ბალიში და რბილი სავარძლის გახუნებული საზურგე მოიტანა მისაყრდნობად. მოტის ქუჩის ქონებას რობერტ ნელსონმა, სვამის ერთ-ერთმა მეგობარმა, აპთაუნიდან, მამაპაპისეული ბელგიური სტილის აღმოსავლური ხალიჩები მიუმატა თავისი გარაჟიდან. ამისთვის მას გარეუბანში მოუხდა წასვლა, საიდანაც ხსენებული ტვირთი მეტროთი მოიტანა, მეორე ავენიუს 26 ნომერ სახლამდე. მორთვაში მონაწილეობას იღებდნენ თვით რაფაელი და დონი, ორი ჰიპი, რომელთაც უფრო უფასო საჭმელი და ღამის გასათევი აინტერესებდათ. ყველაფერი საიდუმლოდ კეთდებოდა და ახალგაზრდები მოუთმენლად ელოდნენ, თუ რა შთაბეჭდილებებს მოახდენდა ეს ყოველივე სვამისე. იმ საღამოს შემოვიდა თუ არა კირტანის დასაწყებად, მან თვალი შეავლო ახლად მორთულ ტაძარს, იქვე იკმეოდა ნელსურნელება. დაკმაყოფილებით ასწია წარბები. „თქვენ სულიერად იზრდებით,“ თქვა მან და ფართო ღიმილით მოავლო თვალი ოთახს. „დიახ,“ დაუმატა მან. „ესაა კრიშნას ცნობიერება.“ მისი მოულოდნელი ბედნიერი განწყობა იქ ყოფთათვის ნამდვილი საჩუქარი იყო. შემდეგ სვამიმ შემაღლებულ ადგილზე ააბიჯა. ახალგაზრდებს სუნთქვა შეეკრათ, ვაი თუ ვერ გაუძლოსო, და დაჯდა. თან ერთგულებსა და ტაძრის მოკაზმულობას ათვალიერებდა. სვამი ყოველდღე ამით კმაყოფილი იყო, მაგრამ ახლა მეტისმეტად სერიოზული გამომეტყველება მიიღო და თუმცა იცოდნენ, რომ მათ წინ ნამდვილად იგივე სვამი ჯიდგა, ღიმილი სახეზე შეაშრათ. ის ბედნიერი მზერა, ერთმანეთს რომ გადახედავდნენ ხოლმე, ეჭვითა და ნერვიულობით შეიცვალა. სვამიჯის სერიოზული სახის შემხედვარეთ რამდენიმე წუთის წინანდელი მხიარულება ბავშვურად მოეჩვენათ. როგორც ღრუბელი უცებ გადაეფარება ხოლმე მზეს ჩრდილივით, სვამიმაც ასე შეიცვალა მხიარული გამომეტყველება სერიოზულობით და მათაც ბუნებრივად გადმოედოთ მისი ეს განწყობა. სვამიმ კარატალები აიღო, სახეზე ისევ გადაეფინა მოწონების ღიმილი, და იქ მყოფთაც სულში ნათელი ჩაუდგათ. ტაძარი ჯერ კიდევ სუსტად განათლებულ პაწაწინა მაღაზიად რჩებოდა, უწორმასწორო იატაკით, რომლის ფსარებშიც ტარაკნების მთელი რაზმი ცდილობდა დამალვას. მაგრამ ვინაიდან მორთულობათა უმეტესობა ინდოეთიდან იყო ჩამოტანილი, ირგული ყველაფერს ნამდვილი იერი მიეცა. განსაკუთრებულ გავლენას ახდენდა ამაღლებულ ადგილზე მჯდომი სვამიჯი. ახლა ნებისმიერი შემოსული უეცრად ინდურ ტაძარში იგრძნობდა თავს. ფაქტივედან და სვამიმ თავის მიმდევართა ჯგუფს გადახედა,
გულია უჩუღა მისთვის მომზადებულმა საპატიო დასაჯდომმა და კრიშნას მაღაზიის მორთვის გადაწყვეტილება. მისთვის ახალი არ იყო იმის ნახვა, რომ ერთგულები კრიშნასთვის რაიმე საკეთებდნენ, მაგრამ აქ ეს ჯერ კიდევ არ ინახა. ნიუ-იორკში ფაქტის თესლი ღვიურდებოდა და ბუნებრივია, როგორც ნაზი ყლორტების მებაღე, იგი კრიშნას წყალობამ შეძრა. მან კედლებზე გაკრულ სურათებს თვალი მოავლო და განაცხადა. ხვალ მოვალ, სურათებს გადავხედავ და გეტყვით, რომელი გამოდგება და რომელი არა. მეორე დღეს ფაქტივედანტა სვამი ტაძარში გამოფენილი ხელოვნების ნიმუშების შესაფასებლად მოვიდა. ერთ აკვარელით შესრულებულმა ხაზზე ახალგაზრდა კაცი დოლს უკრავდა. იქვე კი გოგონაც ეკვავდა. ეს კარგია, თქვა მან. მეორე ნახატზე ქალი იყო გამოსახული, მაგრამ უფრო მიწიერი ჩანდა და მან განაცხადა. არა, ეს არ გამოდგება. მან ტაძრის სხვა მხარისკენ გადაინაცვლა. უკან აღელვებული ჰოვარდი, კეიტი და უოლი მიყვებოდნენ. ექვსხელიან გამოსახულებას რომ მიუახლოვ და წარმოთქვა. ო, ეს ჩინებულია. ვინ არის ეს? ჰკითხა უოლმა. ეს უფალი ჩაიტანიაა, უპასუხა სვამიჯი. რატომ აქვს ექვსი ხელი? იმიტომ რომ ერთ როულად გამოხატავს რამასა და კრიშნას გარდასახულ ფორმებს. ეს რამას ხელებია, ეს კი კრიშნასი. დანარჩენი ორი მკლავი რაღაა? ჰკითხა კეიტმა. ეს სანიასის ხელებია. შემდეგ იგი მეორე სურათთან მივიდა. ესეც ძალიან კარგია, თქვა მან. ეს ვინღაა? ჰკითხა ჰოვარდმა. ჰანუმანი. კატა? არა, უპასუხა სვამიჯი. მაიმუნი. წმინდა წერილში რამაიანა ჰანუმანს ხოტბას ასხამენ როგორც უფალ რამაჩანდრას მამაც, ერთგულ მსახურს. მილიონობით ინდოელი ეთაყვანება უფალი რამას ინკარნაციასა და მის მსახურ ჰანუმანს, ვისი გმირობანიც განუწყვეტლივ აისახება თეატრში, კინოში, სურათებსა და სატაძრო მისტერიებში. მოტის ქუჩელებმა იმგვარივე უმეცრება გამოავლინეს ჰანუმანის ვინაობასთან დაკავშირებით, როგორც გარეუბნელმა მოხუცმა ქალბატონებმა. როდესაც მათ ფაქტივედანტა სვამიმ ჰკითხა, რომელიმე მათგანს თუ ენახა კრიშნას გამოსახულება, უმეტყველო სახით მიაშტერდნენ. ქვემოის ცაიდის მუსიკოსები კატისაგან ვერ არჩევდნენ ჰანუმას და წარმოდგენაც არ ჰქონდათ, რომ ინდოეთიდან, რომელიც მათთვის ჰაშიშთან დაკავშირებული ოცნება იყო, ჩამოიტანეს უფალი ჩაიტანია მაჰაპრაბუს გამოსახულება. მაინც რაღაც საგულისხმო განსხვავება არსებობდა ამ ახალგაზრდებსა და მის ლექციებზე დამსწრე გარეუბნელ ქალბატონებს შორის. ბიჭები სვამიჯის მსახურებოდნენ და მანტრას, ჰარე კრიშნას გალობდნენ. მათ უკუყელში ჰქონდათ ამოსული მატერიალური ცხოვრება და არ იტანჯებოდნენ საშუალო ფენისათვის დამახასიათებელი სნეულებით. რაც იმაში გამოიხატებოდა, რომ სამაგიეროს გარეშე ეს ხალხი არაფერს გააკეთებდა. მათ გულები გაუღეს სვამიჯის, რომელიც მათ საკუთარი ცნობიერების გაფართოვებასა და მის კრიშნას ცნობიერებად შეცვლას პირდებოდა. სვამისთან პირადი ურთიერთობებით რაღაც ამაღლებულსა და გამაკეთილ შობილებს განიცდიდნენ. ბაუერელი ლოთის მსგავსად, რომელმაც ტაძარს ტუალეტის ქაღალდი შემოსწირა ფაქტივედანტა სვამის ლექციის დროს, ქვემოის საიდის ახალგაზრდები მთლად დალაგებულნი ვერ იყვნენ, მაგრამ ფაქტივედანტა სვამი ხედავდა, რომ მათ მიუძღუდა კრიშნა, რომელიც მათ გულებში იმყოფებოდა. ფაქტივედანტა სვამის ჯეროდა, რომ მანტრის გალობა და კრიშნას შესახებ მისი ლექციები მათში სასიკეთო ცვლილებებს მოახდენდა. დადგა 1966 წლის აგვისტო. პრაფუპადა საკმაოდ მხნედ გრძნობდა თავს. მისთვის ეს ბედნიერი დღეები იყო. ნიუ-იორკელები წუხდნენ ზაფხულის პაპანაკებას სიცხის გამო, მაგრამ იგი არავითარ უხერხულობას არ უქმნიდა ფაქტივედანტა სვამის, რომელიც მიჩვეული იყო ვრინდავანის მწველი ზაფხულის 40 გრადუსიან სიცხეს. გეგონება ინდოეთია, ამბობდა იგი. უპერანგოდ გამოდიოდა გარეთ, ხნედ გამოიყურებოდა და თავი ინდოეთში ეგონა. თავიდან ფიქრობდა, ამერიკაში მხოლოდ მოხარშული კარტოფილით მოუხდებოდა თავის გატანა, იმიტომ რომ იქ ხორცის მეტი არაფერი იქნებოდა. მაგრამ აქ იგი სიამოვნებით მიირთმევდა იმავე ბრინჯს, დასსა და ჩაპატებს. ამზადებდა მათ იმავე სამგანყოფილებიან ქვაბში, რითაც ინდოეთში სარგებლობდა. შრიმად ფაგავატამზე მუშაობაც რეგულარულად დაეწყო მას შემდეგ, რაც მეორე ავენიუს ბინაში გადმოვიდა. და ახლა კრიშნა მას აქ ახალგაზრდებს უგზავნიდა, რომლებიც საჭმელს ამზადებდნენ, მანქანებზე ბეჭდავდნენ, რეგულარულად უსმენდნენ ლექციებს, მასთან ერთად გალობდნენ ჰარე კრიშნას და კიდევ მეტის გაკეთების სურვილს ავლენდნენ. პრაფუპადა როგორც ადრე მარტოხელა მქადაგებელი იყო. თავისუფლად შეეძლო დარჩენაც და წასვლაც, წერდა რა თავის წიგნებს, კრიშნასთან იდუმალ სიახლოვეს განიცდიდა.
სრულიად დამოუკიდებელი იყო იმ ახალგაზრდებისაგან, რომლებიც მასთან იკრიბებოდნენ პატარა მაღაზიაში. Მაგრამ ახლა კრიშნას ცნობიერების საერთაშორისო საზოგადოება მის სულიერ შვილად იქცა. ცნობის მოყვარე ახალგაზრდები, რომელთა შორისაც ზოგიერთები თვეზე მეტი იყო ყოველდღიურად იმეორებდნენ მანტრას, სულიერი თვალსაზრისით ჩვილ ბავშვებს ჰგავდნენ. ჯერ ფეხი რომ ვერა ედგათ, და იგი თავს მოვალეთ თვლი და გასცხოლოდა მათ. მათაც იგი თავიანთ სულიერ მოძღვრად მიაჩნდათ, ენდობოდნენ, რათა ეხელმძღვანელა მათი სულიერი ცხოვრებისათვის. მათთვის შეუძლებელი იყო ერთბაშად შეესრულებინათ ის მრავალი წესი, რასაც ბრაჰმანები და ვაიშნავები მიხვებიან ინდოეთში, მაგრამ სვამი იმეც არ კარგავდა. როგორც რუპა გოსვამი გვასწავლიდა, ყველაზე მნიშვნელოვანი ისაა, რომ ადამიანს ასე თუ ისე ახსოვდეს კრიშნა. ხალხმა ჰარე კრიშნა უნდა იგალობოს და ერთგულად ემსახუროს უფალს. ყველაფერი რაც გააჩნიათ, კრიშნას სამსახურს უნდა მოახმარონ. და პრაფუპადა კრიშნას ცნობიერების ამფუძემდებელ პრინციპს იმდენად მაქსიმალურად იყენებდა, რომ მსგავს არ მოსწრებია ვაიშნავიზმის ისტორია. თუმცა ბიჭებს საჭმლის მომზადებასა და საბეჭდ მანქანაზე მუშაობას ავალებდა, პრაფუპადა თავად მათზე ნაკლებს არ შრომობდა. იყო პირიქითაც, თუ კი გამოჩნდებოდა მსახურების სურვილით შეპყრობილი ერთი ადამიანი, ასე ისეთი მოვიდოდა, რომელსაც კამათი სურდა და არ ამსახურება. მათთან საუბრისას პრაფუპადა ზოგჯერ ყვერილითა და მუშტების ცემით მაიავადების ფილოსოფიისაგან იცავდა კრიშნას. ამით ის შილა ფაქტიზიდან და სარასვატი თაგურასაც ემსახურებოდა. ამერიკაში იმისთვის არ ჩამოსულა, რომ თავისი სიცოცხლე სიმშვიდესა და მყუდროებაში დაასრულოს. ამიტომ ყოველი ახალი დღე იმას მოწმობდა, რომ მისი საქმე თანდათან გაიზრდებოდა, ხოლო მიმდევრები და მოწინააღმდეგეები სულ უფრო გამრავლდებოდნენ. რამდენს შეძლებდა, ეს კრიშნაზე იყო დამოკიდებული. ხშირად იტყოდა ხოლმე: მე ახალგაზრდა აღარა ვარ, შეიძლება ნებისმიერ წუთს წავიდე. მაგრამ თუ ახლავე წავიდოდა, კრიშნას ცნობიერებაც მას გახვებოდა, რადგან კრიშნას ცნობიერების საზოგადოება მხოლოდ მას ეყრდნობოდა. იგი კირტას მიუძღვებოდა, რომლის დროსაც თავდავიწყებით აქეთ-იქით ამოძრავებდა თავს. ეზოდან ტაძარში შედიოდა, იქიდან გამოდიოდა და სახლში მიდიოდა, ან მომღიმარე სახით საათობით მსჯელობდა ფილოსოფიაზე. იგი იყო კრიშნას ცნობიერების პატარა, სუსტი ოაზისის ერთადერთი შემქმნელი და მასურდგმულებელი ნიუ-იორკის ქვემო ისტსაიდში. თავისი ბინის უკანა ოთახში პრაფუპადა მარტო იყო ხოლმე, განსაკუთრებით ღამით, 2-3 ან 4 საათზე, როცა თითქმის სხვას არავის ეღვიძა. ამ საათებში მარტოდ მარტო მუშაობისას იდუმალ სიახლოვეს განიცდიდა კრიშნასთან. იატაკზე, მაგიდად გამოყენებულ ჩემოდანთან, თაყვანსცემდა კრიშნას და შრიმად ბაგავატა მის თარგმნებსა და კომენტარებს ბეჭდავდა. მაგრამ იმავე ოთახს ზოგჯერ სტუმართა მისაღებადაც იყენებდა. ნებისმიერს, ვინც სვამის კარებს მიუკაკუნებდა, შეეძლო შესულიყო და პირისპირ ესაუბრა მასთან ნებისმიერ დროს. პრაფუპადა საბეჭდ მანქანას ზურგს აქცევდა და დროს საუბარს, მოსმენას, შეკითხვებზე პასუხის გაცემას, ზოგჯერ კამათსა და ხუმრობას ახმარდა. მოსული შეიძლება მარტო მდდარიყო მასთან ნახევარი საათის განმავლობაში, ვიდრე სხვა ვინმე კარზე დააკაკუნებდა და სვამიჯი ახალ მოსულს იგ მყოფებთან ერთად სასაუბრო დეპატიჟებოდა. ერთნი მოდიოდნენ, სხვები მიდიოდნენ, სვამიჯი კი იჯდა და საუბრობდა. უფრო ხშირად ეს ვიზიტები ოფიციალური იყო, მისი სტუმრები ფილოსოფიურ შეკითხვებს უსვავდნენ. იგი პასუხობდა, ძირითადად ისევე როგორც მაღაზიაში ლექციის შემდეგ. მაგრამ ზოგჯერ მთელ დროს არ თმევდნენ ტაძარში მცხოვრები ახალგაზრდები. ისინი, ვისაც მისი მოწაფეობა სურდა, განსაკუთრებით სამშაბათის, შაბათისა და კვირადღის საღამოს, როდესაც ტაძარში საღამოს ლექცია არ იყო. ხშირად ისინი პირად შეკითხვებს უსვავდნენ, რას გრძნობდა როცა ნიუ-იორკში პირველად ჩამოვიდა, როგორ მოღვაწეობდა ინდოეთში, მოწაფეები თუ ჰყავდა, მისი ოჯახის წევრები კრიშნას ერთგულები იყვნენ თუ არა, როგორი იყო მისი სულიერი მოძღვარი. სვამი მათთან ერთად სხვანაირად საუბრობდა, შვიდად, ულთბილად, იუმორით. ერთ საღამოს იმაზე ისაუბრა, თუ როგორ შეხვდა პირველად თავის სულიერ მოძღვარს. ყვებოდა ინდოეთში გატარებული ბავშვობის შესახებ, როგორ დააფუძნა ფარმაცევტული ფირმა, როგორ დატოვა ოჯახი და მიიღო სანიასა 1959 წელს. ახალგაზრდები ინტერესით უსმედნენ, მაგრამ მათთვის იმდენად უცხო იყო მისი ნაამბობი, რომ რიდანგასა და სანიასას მსგავსი სიტყვების ხსენებისას იძულებულნი იყვნენ მისთვის მათი მნიშვნელობები ეკითხათ. მაშინის შორეულ სიახსლებს მიმართავდა და საუბარი გადაჰქონდა ინდურ სანელებლებზე, ინდურ დოლებსა და ინდოელ ქალებზეც კი. მაგრამ რაზედაც უნდა ესაუბრა, ბოლოს და ბოლოს
შასტრების ჭუკით გაასხივოსნებდა ხოლმე ნათქვამს. იგი არის ღუდებოდა ამგვარი საუბრის დროს, შეეძლო საათობით ელაპარაკა ყოველ დღე, ვიდრე ნამდვილი, ცნობის მოყვარე მსმენელები იმყოფებოდნენ მის გარშემო.